შვეიცარიული ბანკი იულიუს ბაერი ყოველწლიურად იმ ქალაქებს ითვლის, რომლებიც ყველაზე ძვირადღირებულია იმ ადამიანებისთვისაც კი, ვისაც შემოსავალი საკმაოდ მაღალი აქვს. Ანუ უფრო კონკრეტულად 2022 წლის გლობალური სიმდიდრისა და ცხოვრების წესის ანგარიშის შედგენისას იულიუს ბაერმა დაითვალა, თუ რა ღირს კონკრეტულად ლუქს კლასის პროდუქცია, მომსახურების კალათა და როგორ აისახება ის ხარჯი იმ ადამიანებზე, რომელთა შემოსავალი მილიონ ამერიკულ დოლარს აჭარბებს. As from company, I told us that the company is BMW X7's automobile, Christian Dior's Chanty, Sam Kaulebis, Kalis Persas, Mamakasis, Pijakabis, the Satabis, Makapukis, Viskis, Venus, Velocipedabis, the Savagisho Technikis, Rirepuleva. Holomomso Hureva Moita, the business class is the Hiro Mogzorova, Sastumras Nomers, Vaksham, Saugat's restaurant, Samedicino Tasrovas, Iridulimomso Hurebis, Sapasurs, MBA Ganetrebas, Bauchabis, Tristam Hedulobis, Lazarul Correxias. Კლოის მიხედვით კი გაირკვა, რომ შანჰაი უკვე მეორე წელია ძვირი ქალაქის სტატუსს ართმობს, მას კი ლონდონი მოსდევს, ხოლო ხუთეულში შედის ასევე ტაიბეი, ჰონგ-კონგი და სინგაპური. მათ მოსდევს მონაკო, ციურიხი, ტოკიო, სიდნეი და პარიზი. Კვლევაში ვკითხულობთ, რომ ინფლაციის ფონზე მილიარდერებს ერთი წლის განმავლობაში საქონლისა და მომსახურების მთლიანი ღირებულება 7.5%-ით გაიზარდათ. ასევე წლის განმავლობაში ყველაზე მეტად, ანუ 41%-ით ლეპტოპები და სმარტფონები გაძვირდა. ადვოკატთა მომსახურების ღირებულება 33%-ით მოიმატა და ასევე ველოსიპედებიც 33%-ით გაძვირდა. ქალის ფეხსაცმელი წელიწადში მხოლოდ 3.6%-ით გაძვირდა. ჩანთები 1.8%-ით. ამასთან ღვინის ფასი 26%-ით დაეცა, სამედიცინო დასხვევა 24%-ით, პრესტიჟულ უნივერსიტეტში სწავლის ღირებულება კი 12%-ით შემცირდა. გარდა ამისა, გამოკითხვა ოპტიმისტურ პოსტპანდემიურ სურათს ასახავს და იკვეთება, რომ მდიდრები ისევ ჩვეულებრივ ხარჯავენ ფულს, როგორც ამას პანდემიამდე აკეთებდნენ, მიუხედავად იმისა, რომ მათი ცხოვრების ხარჯი გაიზარდა.